ყურადღება, ლაპარაკობს უჩვენებს და ბოლომდე სოციალისტურია თბილისი. საქართველოს რამდენიმე ხნის წინ კამანდიროკით ეწვია რუსი ჟურნალისტი ვლადიმერ პოზნერი. მან საკეიფოდ სწორედ რომ საბჭოთა საქართველო არჩია. ამისთვის მადლიერმა ხალხმა უკდავ ყვამხანაკ პოზნერის სახელი. ანდროპოვის ყურებს ამიერიდან პოზნერის ყურები ეწოდება. ხოლო მის წინ აღიმართება გაწერილი ელარჯის მონუმენტი, რომელიც გვასწავლის რომ საბჭოთა საქართველოსა და საბჭოთა რუსეთის სიყვარული შეიძლება დაუსრულებლად გაიწელოს. ვაგრძელებთ სასიხარულო ინფორმაციებს. ამ ხანაგი გიორგი გახარია კვლავ გამოჩნდა კამერების წინაშე. ახლა უკვე ბარდით ხელში. ამით ახმანაგმა გახარიამ კიდევ ერთხელ შეგვახსენა რომ ის ძლიერია, ის კაცია და ბელტებიანია. ამ ამბების პარალელურად საბჭოთა ოცნების რიგებს რამდენიმე დეპუტატი გამოეთიშა და ამ ხანაგ გახარიას პოლიტიკურ სიფრთხეს შეუერთდა. ამ ხანაგებო მე მაინც შეგახსენებთ, ნუ დაივიწყებთ თქვენ მშობლიურ პარტიას გახსოვდეთ, სწორედ მშობლიურმა დედა პარტიამ გაგისუქათ ის უკანალები, რომელსაც ახლა ასე აქტიურად ათამაშებთ. ახლა კი გადავინაცვლოთ ჩვენი ერის იმ სასირცხვილო ამხანაგებზე, რომლებსაც დასავლეთისკენ სურთ წაიყვანონ ჩვენი სიმწრით ნაშენები კომუნისტური ქვეყანა. თუსაღ ნიკანორ მელიას პოლიტიკურ გაკულაკებას, წონითი გაკულაკებაც დაერთოთ ან. მას ის ზედმეტი 19 კილოგრამი ჩამოერთვა, რაც საბჭოთა საქართველოს მშრომელ ხალხს ეკუთვნოდა. კალორიები დავიბრუნეთ, ვაშა ამხანაგებო. თუმცა ამ ამბავს აქვს მეორე მხარეც. ამ ხანაგმა ნიკანორ მელიამ ციხეში ყოფნისას 19 კილოგრამი დაიკლო. ამით კიდევ ერთხელ დამტკიცდა რომ ჩვენი საბჭოთა ციხე ზრუნავს როგორც პატიმართა მორალურ აღზრდაზე, ასევე მათ ესთეტიკურ მხარესა და ვიზუალზე. იმიტომ რომ საბჭოთა პატიმარი ყველაზე ლამაზი პატიმარია მსოფლიოში. ახლა კი ყურადღებით ამხანაგებო. სახლიდან ფხიზელი გავიდა და პარლამენტის წინ გაბრუებული მოძრაობს ვახტანგ მეგრელიშვილი. კარგად დააკვირდით ფოტოს. თუ ვინმე მეს პიროვნება ქუჩაში სრულიად ფხიზელი შეამჩნიოთ, გთხოვთ ერთი ნაფაზი დაარტყმევინეთ და მერე სახლს თვითონ მიაგნებს. ჩვენი ქვეყნის ინკოგნიტო კეთილის მსურველმა, იგივე უცნობმა, იგივე უმცროსმა ციციბურამ ამ უქმეებზე თავისი ირგვლივ კრიმინალური აზროვნების მქონე მორწმუნე საზოგადოება შემოიკრიბა. Guaramias, Tarraxia, Guaramias. Ნაბოზრები არიან ესენი. დაუნამ კითხო, შვილო. წადი Guaramias უთხარი. მათ სახელდობრ არაფერი გაუპროტესტებიათ, თუმცა პროტესტი იყო მკაფიო და ყველასათვის გასაგები. უცნობის მთავარ მოთხოვნად რჩება ობლიგაციები თანაბრად გადანაწილდეს. კვლავ გრძელდება ნამახვანში გიგანტური ჰესის საწინააღმდეგო აქცია. ხელისუფალთა აქტიური ძალისხმევით ის ადგილი, სადაც ადრე მომიტინგეთა კარვები იყო, მოიხნა და გაისამ დროს ჟოლოს 2 ტონა მოსავალს ელოდებიან, რაც ძალიან კარგია. თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ კაბალური ხელშეკრულებით მოყვანილი ჟოლო არაფრად ივარგებს. არა ნამახვან ჰესს, არა გიგანტურ ჰესებს, არა კაბალურ პირობებს. არ შემეხოთ, რატომ მირთყავთ, რატომ ჩადიხართ ისეთ სისულელეს, რასაც ცემაქვია. Kvens ბატონო ირაკლი. ჩუმედი ყეჟინ, ებიც ვერ დაკეთე. ძალიან გთხოვთ, მითხრობ. აზრი მიდი მაკიდან მოუვარიმ. არ დავცხოთ ბიჭებო. არ დავცხოთ საბჭოთა ხელისუფლება. არ დავცხოთ გიმეთრი.